მეგობრებო, ეს ვიდეო ეწყება ასე. ამ ტიკტოკში ვნახე ვიდეო, ვიღაცა აკეთებდა ცეცხლის ტორნადოს. იცი როგორ? აი პროსტა იღებდა პატარა კარტონს და კეცავდა და ზემოდან ცეცხლს კიდებდა და შიგნით კეთებოდა ნამდვილი ცეცხლის ტორნადო, არა ცეცხლის, არა კვამლის. და მე როგორც დებილი ვიფიქრე, ამას გავაკეთებო. და უყურეთ რა გამომივიდა. მე გავაკეთეთ ეს ვიდეო და უყურეთ რაღაცა ცუდად გაკეთდა. და ამ მომენტზე მივხვდი, რომ ყველაფერი კარგად წავიდა. ოღონდ თითქმის. ისე აგერ ტრიალებს. და ეხლა პირიქით. თურმე ეს ტორნადო რომ იყო გარეთ, შევიდა ცეცხლში. და უკვე შორს კიდევ კვამლის ტორნადო არ გაკეთდა. და გაკეთდა ცეცხლის ტორნადო. და როგორც დებილი ვიცი, შლანგით არ გადავასხი წყალი, ანუ წყალი არ გადავასხი. და ეხლა შემეძლო მარტო დებილივით ყურება. როგორ ტორნადო წვავს ყველაფერს და ვუყურებთ დებილივით. გვერდით ტრიალებს. ყველაფერი გვერდით ტრიალებს, უყურეთ. არ წაგეკიდოს აქედან და დექი. აჰა. აგერ გვერდით ტრიალებს უკვე. და მე კიდევ არ შემეშინდა, ვიფიქრე გარეთ იყო. ეხლა ვაფშე ქვემოთ ჩავა და ეს ეხლა ყველაფერი ერთ ადგილზე მივა და დატრიალდება. მართლაც ტრიალდება. აქედან კარგად ჩანს. აი აქედან იქით მიდის, ანუ ეს. აი მაგარი იყო. აქაც რაღაცებს პატარებს ატრიალებდა. და ეხლა კიდევ ერთი ტორნადო გაკეთდა, ოღონდ სხვაგან. ანუ ეს კიდევ ერთი, აგერ კიდევ ერთხელ ატრიალებდა. ანუ ქარი ბორბალა სახლში. სახლში კი არა, გარეთ. წავედით ახლა. აი აქეთ არის მოქმედება, კაროჩე. კარგი. წავედით. ხო, ამას დავაკეთებ. მე არ მოუნდება. ანუ აქ ყველაფერს ატრიალებს, მარტო კვამლი არ ტრიალებს მარტო. აქ ჩავაქროთ. და მე როგორც დებილი ვიცი უნდა შევუბერო. და მე კიდევ არ ვიცოდი რომ სულს რომ შევუბერა უფრო გაგიძიძება ეს. ის ცეცხლი რომ უფრო გაძიძება. იყოს მე წყალს დავასხამე. აი წყალი მეც. შენ ახლა წყალი უნდა დავასხათ, რომ ჩაქროს ეს ყველაფერი. და მერე მოგვა რომ წყალი შეგვიძლია დავასხათ. ხო შლანგი. წყალა წამოდი. წამოვიდა. გაასხი რომ ჩაქრეს.